იცით თუ რა, რომ 2005-6 წლებში ვმუშაობდი ასათიანზე ფსიქორეაბილიტაციის ცენტრში, სადაც ვასწავლიდი მიხაილ ჩეხოვის მეთოდს, რომელსაც დავარქვი იმაგოთერაპია რემისიაში მყოფ პაციენტებისთვის. შემდეგ სხვა კლინიკაშიც გადავინაცვლე, ნუ მოკლედ ეს იყო ჩემი ერთწლიანი რაღაცა საინტერესო მოგზაურობა. ხო და ძალიან ხშირად ხვდებოდნენ ადამიანები, პაციენტები, რომლებსაც აი ესეთი ავითვალი საწინააღმდეგო ბევრი რაღაცები ეკეთათ. ეგრეთ წოდებული ბულავკები, ისენი გიშრები, ესენი და ჩემი თავი გამახსენდა ქა. ყველაფერი აქედან მოდის. ეს კი უბრალოდ ლამაზი მძივია. მეგობრებო, იმიტომ კი არა რომ მე ვაკეთებ, იმიტომ კი არა რომ დიდი ეგო მაქვს, იმიტომ კი არა რომ რაღაცა მეჩვენება, მაგრამ ამ ჩემ მძივ ამულეტებს მართლა ძალიან დიდი ძალა აქვს. ვინც არ გაიკეთა, ყველა მიგრძნო. იმიტომ რომ ვაკეთებ სრულ მდუმარეებაში, მუსიკის ქვეშ, როცა ვარ მარტო, ვგდებ ძალიან დიდ ენერგიას და ჩემი ენერგია რო გინდათ, აი ესე მძივების საშუალებით, თქვენც მერე ენერგიას მაძლევთ, ყიდულობთ, მე კი ვეხმარები ერთ ადამიანს. ეს არის ენერგიების გაცვლა. ამაზე დიდი მაგია არ არსებობს. ორი ცალი გაიყიდა უკვე, იმიტომ რომ სეილი გამოვაცხადე.